დილამშვიდობის თქვენ შეიძლება არ იყოს დილა, მაგრამ ეხლა მე როდესაც ამ ვიდეოს წერ არის დილა, ახალი გაუძებული ვარ, გადავიდა წყალი და მინდა რომ ჩემი დილის რუტინა განახოთ, ასე რომ დილობით შეიძლება თქვენ აერთით, რა თქმა უნდა, საიდან დაიცოდეთ, მე ვარ შენელებული კადრი. ზოგადად ხარტი არც ისე არა ვარ ცხოვრებაში, მაგრამ განსაკუთრებით დილობით ძალიან მიჭირს აზროვნების დაწყება. ეხლა უკვე შეგვიძლია რომ გადავიდეთ სახის ტონირებაზე. ბამბის დისკები არ მაქვს, გამითავდა და ვერ შევამჩნიე, სანამ ბოლო ბამბის დისკი არ გამოვიყენე, ამიტომ ვიღებ კოდალის ტონერს, ხელის გულზე უბრალოდ დავიტან და ვიტყაპუნებთ სახეს. გამოვიყენე ვიშის მინერალ 89 სახის ბუსტერს, არის ესე გამომყურება, რომელიც არის მართლა საკმაოდ კარგი სახის შრაკი. ღამის რუტინაში ვიყენებ აუცილებლად ორდინარის 100%-იანი, ეს არის organic cold press rosehip seed oil ან rosehip არის ის არის ასკილის ცივად გამოხდილი 100%-ით ნატურალური ორგანული ცივად დაპრესილი ასკილის სიდარი თესლის ზეთი. გეიგეთ. ანუ ეს არის ორდინარის 100%-იანი ორგანული ცივად დაპრესილი ასკილის თესლის ზეთი. ოღონდ ამას არ ვიყენებ დღისით, იმიტომ რომ მაქვს ცხიმიანი კანი. დამიმთავრდა ჩემი ალბათ მემილიონე ეს კლინიკის სახის დამატენიანებელი, ახლა ამოყირებული მაქვს, რომ თუ კი რამე დარჩენილი შეგნით, ისიც ამოვწურო. ამიტომ გადავდივარ მეორე დამატენიანებელზე. Origensis Energy Boosting Gel Moisturizer. ბევრი სახის დამატენიანებელი არის, ამაზე გაცილებით ხელმისაწვდომი და ალტერნატიული ვერსიები, ასე რომ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ეს დამატენიანებელი გქონდეთ. მაგრამ ფანტასტიკური ფორთოხლის სუნი აქვს და ეს არომატი მაგონებს დასავლეთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ეს ციტრუსოვანი სურნელი და მაგონებს კინტრიშის ნაკრძალს რატომღაც, რომელიც არის ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი საქართველოში. შემდეგ გადავდივარ თვალის ბალმზე, ტულას, პრობიოტიკები და სუპერფუდები, ვარდის ექსტრაქტზე დამზადებული ესეთი თვალის ბალმი, რომელსაც აქვს გაციების ეფექტი, რო წაისვამთ, მართლაც უპეების ქვეშ სიკვდილეს გრძნობთ გარკვეული პერიოდი და ასევე აქვს brightening ეფექტი, ანუ ამოთეთრების შესაძლებლობა. საკმაოდ ბევრი გამოდის პროდუქტი, ასე რომ არ მენანება ბევრი რო დავიტანო. მას აქვს გარკვეული შიმერი, თუმცა ეს არ მაღიზიანებს. კონდეს არ არის პრობლემა. და სხვათა შორის ძალიან კარგად მუშაობს მაკიაჟის ქვეშ ეს პროდუქტი. მართლაც თითქოს პატარ-პატარა ნაოჭებს თვალების ქვეშ აკრობს, თუ ახლა გესმით ნაოჭები, ეს იმიტომ რომ საკმაოდ ახლოს არის მშენებლობა და ახმებს უბრალოდ ვერ ჩავახშობ, ძალიანაც რომ მინდოდეს. და ბოლოს გადავდივართ კოდალის სახის მისტზე, Beauty Elixir, Beauty Misty, ესე ქვია და ძალიან მიყვარს, თუმცა ჯერჯერობით ამას აღარ შევიძენ, იმიტომ რომ ძალიან გააძვირეს, თავის დროზე ესეთი ფასი არ მინდა. მართლა კარგი სუნი აქვს, ფანტასტიკური სუნი აქვს. ტუჩის ბალმი და მორჩა, ეს არის ტოპი კრემის Ultra Moisturizer Lip Balm. ეს უკვე მქონდა, გამიყენებია, ავენე დავამთავრე და ახლა ისევ ვიყიდე. ეს ყველაფერი დაჯდება, სახე რომ შეიწევს და მეც რომ გამომხიზდები. ცოტა ხანში დავიტან, მზისგან დამცავს. ეს არის La Roche-Posay 50+, UVA და UVB დაფარვა, ანტიოქსიდანტი და ასე შემდეგ. ეს არის 50+ დაფარვა, რომელიც არის
იმდენად ძლიერი დამცავი, რომ საერთოდ რუჯი ვერ მოგეკარებათ და ვერც მზის სხივები. ეს არის 30 SPF-ი შემცველი, ესეც UVA და UVB დაცვით და მას აქვს ჰიალურონიც, რომელიც ძალიან მომწონს თქვენით, რომ მე მიყვარს ძალიან ჰიალურონიც. სულ ეს არის დილის რუტინა მეგობრებო, ეხლა კი უნდა ჩავიცვა, გამომზადო ჩემ საქმეებზე წავიდე. და თქმა უნდა, გასვლის წინ SPF-ს აუცილებლად გამოვიყენებ და კიდე ბოლოს დეკოლტეზე ვიყენებ აი ამ კოდალის ზეთს. ხო, მეტი არაფერს თქვა არ მინდოდა, ჩემი დილის რუტინა არის ესეთი მარტივი. დილით ესე მარტივად ვერ ვფხიზლდები და შესაბამისად რაღაცა გარკვეული დრო ჭირდება რომ გამოვფხიზლდე, გონზე მოვიდე. ეხლა უკვე გემშვიდობებით, მეც, ჩემი ვინიპუხით და პიტაჩუკიც. კოცნით, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას დროებით.